თბილისის საქალაქო სასამართლოში დაკავებული ფოტორეპორტიორების პროცესი მიმდინარეობს. სასამართლოს ხდომა დახურულია. ამ დროისათვის ბრალდებულები სასამართლო პროცესზე იმყოფებიან და მათ საქმეს სასამართლო ერთად განიხილავს. დღევანდელ პროცესზე უნდა გადაწყდეს მათთვის ორთვიანი წინასწარი პატიმრობის შეფარდების საკითხი. David Kashiashvili საუბრობს პირდაპირ ეთერში. David, გისმენთ. მიუხედავად იმისა, რომ ხდომა დახურულია და საქმეს გრიფიც აიდუმლო ადევს, სასამართლო პროცესის წინასწარი მოსმენა დასრულდა და რამდენიმე წუთის წინ ადვოკატებმა, ფოტოგრაფების ინტერესების დამცველებმა გააკეთეს ჩვენთან კომენტარები. როგორც ირკვევა, დაკავებულებს ირაკლი გედენიძეს, გიორგი აბდალაძეს და ზურა ქურციკიძეს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა უკვე შეუფარდა. სასამართლო ახვეთი ღონისძიების სახით შეუფარდა ბრალდებულებს პატიმრობა, ანუ დაკმაყოფილდა ბრალდების მხარის, ანუ პროკურატურის შუამდგომლობა. ახვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე. წინა სასამართლო სხდომა გაიმართება 1 სექტემბერს, დილის 10 საათზე. ბრალდებულებს ჩვენი დაცვის ქვეშ ყოფ ზურაბ ქურციკიძეს შეეფარდა წინასწარი დაკავება, ოქთვიანი წინასწარი დაბრალება. Დანარჩენ საქმის ერგული უფლება არ აქვს გავამჟღავნოთ. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე მეც ვერაფერს ვერ დაგემატებ ამიტომ. სასამართლოს ხდომას არესწრებოდა ნათია გედენიძე და როგორც ირკვევა, ის გამოძიებამ გაათავისუფლა. თქვენ უკვე მოისმინეთ, რომ წინასწარი მოსმენა საქმის, წინასწარი ხდომა ფოტოგრაფების საქმეზე 1 სექტემბერს ჩაინიშნა.